მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ დავით რობაქიძე და ამ ვიდეოში მინდა მოგიყვეთ რა არის IB და რატომ ეს შეიძლება იყოს საინტერესო თქვენთვის. IB არის აღმოსავლეთ ევროპის სამოუწყებლო ინჟინრების გაერთიანება, ანუ Incorporation of Eastern European Broadcast Engineers. ეს გაერთიანება ეხმარება ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ ტექნიკურ ადამიანს, რომელიც მუშაობს ვიდეო, აუდიო პროდაქშენში, მულტიმედია სისტემებში, ტელევიზიებში და რადიოებში, რომ მათ მიიღონ ცოდნა, განათლება და გაიცნონ უფრო მეტი ხალხი ამ სფეროში, რადგან კონტაქტები ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის. ჩვენი ასოციაცია არის ამერიკული SBE-ის Society of Broadcast Engineers ფილიალი საქართველოში, რომელიც მოიცავს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ რამოდენიმე აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის ქვეყნებს. ეს არის საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, მოლდოვა, უზბეკეთი, ყირგიზეთი და ასე შემდეგ. ეს სია საკმაოდ იზრდება. ჩვენ გვყავს სხვადასხვა ქვეყნებიდან ინჟინრები და ჩვენ ვეხმარებით მათ, რომ ერთმანეთი გაიცნონ და მიიღონ ცოდნა და განათლება. ჩვენ ჩვენი სერვის ცენტრი გვაქვს, სადაც აქ გასწავლით და მოახდენთ თქვენ გადამზადებას. გარდა ამისა გვაქვს წვდომა ძალიან ბევრ ონლაინ მასალასთან. ეს ყველა მასალა არის შექმნილი ამერიკული სტანდარტით და თქვენ გაქვთ საშუალება მიიღოთ ამერიკული სერტიფიკატი ჩვენთან. არა ქართული სერტიფიკატი ჩვენი სახელით გაცემით, არამედ ამერიკული ორგანიზაციის სერტიფიკატი. ადრე თუ ამისათვის ამერიკაში გამგზავრება გჭირდებოდათ, ვიზა, ბილეთების ყიდვა, სასტუმრო და იქ გარდა ამისა ინგლისურად განათლების მიღება და ამ ყველაფერი სტრესი და ფინანსურთან იყო დაკავშირებული, დღესდღეისად თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი მიიღოთ საქართველოში და დაამტკიცოთ თქვენ დამქირავებელთან, თქვენ უფროსთან და პირველ რიგში თქვენ თავთან, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ, რადგან ცოდნა არის ის, რასაც თქვენ ვერავინ ვერ წაგართმევთ. თუ გაინტერესებთ მეტი IB-ის შესახებ, გავამყევი.